Amable Mr. Sasauli, Kasi Kotro Muro, Kupali, Romil Sauida Quintan, Tan, Mahara Nere, South Seba, Sit with Abilia Mara, Puni Vita, Daut Emelia, Daut Emelia, Merti, Daiti, Shanga Puniba, Tan Muida Katu Madinsa, Kabisa. Amito Marso, Aule Mutskuli, Amito Didar Said Muni Vese, Merti Gamusta Hoch. Та, амазе сауброда цели ძველი ახლა. Რომ მე მოვიდოდა დედამიწაზე. Ა მოვიდა. მან როგორც ღვთისშვილმა აღასრულა ჩვენი გამოხსნა. Та მოხსა ძლევა სწორი მაგალითის საგვი ჩვენა და მე რომ უკვე მოხსა დამოუკიდებლობა, ხო ჩვენ თვითონ უნდა ვიძროდი. Та ის კაცური ბუნება რომელიც შემოსა ამაღლა უფალი, ანუ აღამაღლა ღმერთმა ეს კაცური ბუნება და ამაღლა უფალი დიდებით და მარჯვნივ მთისა მამისა გააბრძანა. ანუ ეს მარჯვენა დიდება, დიდების მარჯვენაზე მამულ გამომატარნეს არის, რომ ესე იგი ხო არის მაგალითად იერარქია მარტო სამყაროში. ანუ ამ ყველა იერარქიაზე ამა არომატებულად გააბრძანა ღმერთმა ეს ჩვენი კაცური ბუნება, რომელიც შემოსა. Та ჩვენ ვკითხულობთ დღეს სამოციქულოში დავკითხეთ, რომ როგორც უფალი იხილეთ მოციქულებზე უნდა ამაღლებული, ისე იხილავთ ზეციდან მომავალს. Та უკვე აქ თუ უფალი იქცეოდა ვითარცა კაცი, ის მოდის ვითარცა მეუფე, ღმერთი განჯა ცხოვრობდა და ვთქვა. ამიტომაც შემოხვალო ეს როეცი სიმნელმა ძალებმა, რომ ძალიან მცირედ დაჩა. ამიტომაც დღეს აცხილოს ეშმაკი, რომ რაც ბოლო ძალები გააჩნია, აი ყველაფერი, რომ უიმუშავოს ამიტომ ამერიკათ, რომ ადამიანების უმრავლესობა დასრულდა განადგურდა და ასეთა წაზმელებს გაუშვეს. ამიტომ ჩვენი გულსადგენი, რომ აი როგორც ერთ-ერთ წმინდა ცხოვრებას წერია, რატო არის უფალო, ვისაც ძალიან უყვარვარ ჩვენ არ უყვარსო და ვისაც ჩვენ არ უყვარს ის პირვასო. ესა დღეს ჰიპნოზ გაკეთებულ მდგომარეობას ყოფს ადამიანთან აზრები. ახლა აბილია განეთიკო განსაჯო ვიღაცა, ვიღაცაზე მართლაც აუგის სხვა და სხვა და შენ უკეთესი გამოჩნდეს, როგორ შეიძლება ეს როგორ მიუღებელია. მაგრამ მადლობა გმეს, მადლობა იმას, რომ ქედა ეკლესიამ ნამდვილად მისმა ღვთიურ გამბრძნობილ მამაზებმა სიყვარული გამოხატებდა, შეიცოდეთ ასეთი ჩვენი წიაღიდან გამოსული დანდაზღამი, რომელიც ერთგვარად გააუკმარტა ეშმაკებმა ფილოსოფებმა. ესაა შემოხახო ის ესეული სიყვარული. ეს არის სწორედ ის, რომ ჩვენ არა დაუშვათ, რომ მათი საქციელი მოგწონს და მათ საქციელი არის ჩვენ გააზრდილი. არამედ ჩვენთვის არის ნამდვილად შეგვიძლია ის, რომ ჩვენ ჩავუმართოთ ჩვენ თავებს. გახსოვთ აი ესეთ რამე, რომ მეძავი დედაკაცს, რომელსაც მოძებნენ იუდეველების ჩასაკოლად, ეს ადამიანი გაიქცა მაცხოვართან, ღმერთისგან გაიქცა და ღმერთისგან შველას ითხოვდა და მივიდა მაცხოვართან. წარმოიდგინე, მოდელმა თავარმა და ის გაბრძნული ადამიანი, როგორც თავის თავი მიაჩნდა, იმგერმა ვერ ეცნობ წუთისუფლის მეთი და ამგერმა პირიქით ისეთი დიდი ვითონდა ფის მოსავინ იყო, რომ ატარა სამპატიობდნენ და ჩაქოლით ქვით მოძებნენ დედაკაც. და როდესაც მივიდნენ, არა მარტო ჩაქოლა უნდა, არამედ ფთისი გამოჭირა უნდა ღმერთის ისის და ღმერთში გამოიჭირდა რა გააკეთა, ხოდა რა ხდება, შეიბრალი დედაკაცი. მოვიდნენ და უთხრა უფალო, მოგეცინება რათა ჩავხოლოდი. და უფალმა უთხრა, რომ ჯერ უფალმა დახედა და დაწერა ქვიშაზე სედა. თურმე რა სედა? უფალი ყველა იმ პიროვნებების სოდვებს სედა ქვიშაზე და აკითხებდა, ვირა სოდვებს ჩაიდა ამ დედაკაცზე მიდის, მაგრამ არ მოხდა განხილვა ის. და მერე კიდო დაიხმარა იმგეს, რომ ჩაახედა და დაიწყო ქვიშაზე წერა ის. ყველა საცოდები და მე უთხრა უფალმა, რომ
რომელსაც ცოდვა არ გაგაჩნია, თიმან დაკრიბე თქო. და მადლობა ღმერთს, თქო სინდისი ხმა გაეგვიჭა და დადიქვა და წავიდა. ხოდა მერე მიუდგა უფალი ამ დედაკაცს მიუდგა და უთხრა: სადარესო შენო, რომელიც აი გამჯელები იყო შენი და აღარ არავინი არის, ხო დაიცო ხოლმე. წავიდა მეორე თაღარს კი არ მოუწონა. არავე წავიდა მეორე ნუღარასოდა. ასე შემოხახო რომ ახლა შეგადა ხედავ. ეს არის ეს სადგურობა, რომელსაც ნამდვილად არის რატომ და ახლა მაგალითად იმ ადამიანს ვიც იქან მეტონა პოლიტიკაზე გამოყარა, ეშმაკი ზალება, ანტიკრიზის ზალება. და სადაც ანტიკრიზის ტელევიზია დადარაჯებული იყო და სწორედ შაშანელი თუნდაც 17 მაისი არ გადაუღია, არ გაუშვა მარტო ხაყვი და შედაღამი რომ ამაზე ჩემ მოწყვეტილი იყვნენ. და დაფიქრეთ რა ხდება ჩემო ხალხო. ან და იმ საზოგადოებას, რომელიც მოხედა დამანებს, ვერ ლაპარაკობდა ზოგიერთი შეგეცდება ეს ტრაგედიაში. ესა ტრაგედია არის. და ესენი ამოყარი, ამ რაღაცა სოროები და გამოყრია და კაში ჩამკრივ გითხებს რომ დაამსგავს, ისე დაგვამსგავს ამ სოფელში ჩვენ. და ეს ჩვენი დანი და ზმანი უნდა მეწოდებოდეს, იმიტომ რომ არის მტრაჩადი. ესა თავის პრობა. თუმცა ჩვენ ამოდა მოყვაწყენ ზიანი. და სწორედ ის ძალები არის ყველაზე მეტი საშიში, რომელმაც ეს მოიმუშავა და ამ მდგომარეობამდე მიიყვანა ეს ჩვენი დემიდაც მევი. ეს ჩვენი ქართული საზოგადოება, რომელიც მათი ცხოვრება და ბავშვობა გადაღედო, ისინი ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. მაგრამ რა მიიყვანა ეს? ეს მიიყვანა ათეიზმი. იმას უმეცეს რომ დღეს გაკივენდა ამ მოწოდს. ესა რუსული პროპაგანდა, ვიტყვი რუსული კი არა, ეს არის ათეისტური პროპაგანდა, რომელიც დღეს რუსეთი დაეპყრო, საქართველოს დამოუკიდებლობა იყავს კიდევ. ესა ის მასონისტური ძალებისგან აი ეშმაკი ანტიქრისტის ძალებისგან გაკეთებული მუშაკება. და ამიტომ ამას უარად უნდა შევხედო ჩვენ. თორემ მე გააცეც არ მინდა და მეტინგზე ამოვხდა, იმიტომ იმგეს უშენო და იმის უთა ბარში ყოფილიყო, მაგრამ არ გააჩერე, გამოყარე, გამოუშვენე. ერთი რომ ეს მინაც გააკეთა, უნდა მივხვდე რომ მათ საქართველოს საერთოდ არ უყვართ. იმიტომ რომ სოფლიოს დაანახე, ეს ავითომ საქართველოს ახალგაზრდობა, ჩვენი ინტელიგენცია, ესა დაცინო. და წერია საგარეო სკოლებში, დაცინო, დაცინავებულია. ესა კულისის მიღმა იზალები, რომელსაც ეზიზღებათ. არა მარტო მართლმადიდებლობა, მარტო ქართველობა. იმიტომ ჩვენ ღვთისმშობლის წინ ამას ჩვენ ვერ გვაშინავთ. და უნდა მივხვდე ჩვენ და ის კანონები, რომელმაც დღეს სავალალო მდგომარეობამდე მიიყვანენ ახალგაზრდობა და დღეს მოხედავ როგორ პროცესამდე მივიდნენ. ეს არის იმ უკანონო კანონების დაკანონება, რომელზედაც სწორედ დედა ეკლესია პატრიარქია ხელმძღვანელობდა და ყურად არის. ესა ის პროცესი, რომელიც ქართულ ერს უკან უბრუნდება დღეს. ეს ძალიან დიდი საშიში რაღაცა. ამიტომ უნდა ვევედოთ მეც. სწორი განჯას უფარა უნარი მოცეს. მე ადამიანობა შემოხახო რომ მე მყავდა ისეთი მეგობრები, რომელიც მეგობრებთან და გავ რომლებიც ძალიან მიყვარდა და მიყვარს დღესაც და მეცოდება. ხალხი რომელიც იყო უნიჩერესი ბიჭები. ისეთი ბიჭები აშკაცური პლანარ დაიწოდა, მაგრამ ამ პლანმა, ამ პროცესმა იმ ხელაზე მიიყვანა შემოხახო რომ უნიჩერესი ბიჭები, რომელიც მათემატიკაში, ფიზიკაში, თეთრხალთო, ხატრო რავიც ხატა ყველაფერს კარგი მიჭები მეგობრობაში და ბოლოს ისე მიიყვანა ამ პლანმა, რომელიც დღეს გამოდია, ეს ანტიქრისტის ძალები, ამას მე სხვა რამ შევდი, ეს ანტიქრისტის ძალები, რომელიც თუ ლეგალიზაცია უნდა ხამის შემოვიტანო და თვითონ ახარისხებენ. ახლა შხამს ეს ცოტა, აი შხამია თუ ძლა რა ჯადამადგენა შხამ. ეს მიჭები, ასეთი მიჭები ფულს ვეღარ ითვლიდნენ, კაცო. ისეთი იყო თავის ოჯახები დაეშალეთ, გაუბედურდეთ და ახალგაზრდები დაიყვნენ. და ეს პატარა მაგალითი კი არა, ძალიან ბევრი ჩამოუსვენებია საბერძნეთიდან, ჩემი მეგობრები და ახლა ერთ-ერთი ჩემი თანაკურსელი, რომელიც მე ღმერთმა მომცა მასზე ფილმა. თავად დამავიწყე ერთად მოვიტყვი, ერთ სიყვარულში ვიყავი, თუ მაგრამ ეს ბიჭი სხვა გადაცემაზე ჩემი თანაკურსელი იყო, ბადრი კაცო. ერთმანეთს ხოლოს. და ისე იყო აუტიტუსობაზე მას აყოლილი. არიკლებ ამ პლანზე მას ეიცოდა მე არ მოწონდა ეს. და იმ ხელას შემი რიდი ქონდა თუ დაიკარგოვდი მე ვარ ნახავდი. უკვე მიხვდებოდი ვიღაცა იყო ესეთი რომელსაც უკვე ანუ სამალი ქონდა გაკეთება რაღაცა და დაიკარგებოდი მაშინ. და რა ვარ დამახსოვრე ბოლო კურსზე რო შევთი თეთრ და შევხედე ბადრეს.
რატომაც არ შეიძლება მათ თქვენ მადრინ თან ერთად სტუდენტები ვიყავით და თანდაყან ისმული არ მქონდა რომ კონსერვი კი გაგვეპიდა და გვეჭამა თანდა სტუდენტური პერიოდი რო გამოგვიზია თუ უნდა უთხრა თან და დამიხარჯა ბავშვებს და თან და ვიღაცანი თმეც ვეხმარებოდა ასეთი ბავშვი ვიყავით და დუბლიონკები ეს მანქანები და შეხედე და მადრინ უთხრა თუ ამ სიცილეს თავსავე შეიძლება მაგ მანქანა ჩავდეთ მეთქი და მეერთმა დაგვიფაროს ყველა ორობით რო გადაყავდა რუსეთში რომ მიდიოდი თურმე 4 მეგობარივე იმ ზუსტად იმ მანქანაში გაუკეთებიათ აი წამათ რა ვიცი ამოცადა და ჩაფტა სწორად. ანდი ძრო და ბლოცულობ. როგორი მეგობარი გარდაგეცვალა და ერთ შვენიერ დღეს მეთქვა მომცა ჩვენება. ო ხედავ რაღაც აი Google თეთრ Google-ზე რო იყო ადამიანი და რაღაც კვერცხებს მიგავსი მეჭი და ხელში და წეთა ბრუნავს ვაკეთებ რომ ამ კვერცხზე მოვიდო გველი. და ამ გველის მოშორება მომდა. და რო ასე ამ კვერცხზე მომშობი რო მომშორდეს ეს გველი, გველის პირიდან საუბრობს ხმამოდის და მეუბნება ილია გთხო არ მომიშორე მე ვბადრი ვარ. ესე იგი წარმოიდგინე ჩემო ხალხო რომ ნარკოტიკები გარდაცვლილი ადამიანის სახე მაჩვენებ მეტყვი თუ რამხელა საზარელი აქვს ისინი. ამიტომ უნდათ რეგალიზაცია, ამიტომ უნდათ რომ ანტიქრისტეს ძალებს რომ ესენი თვითონ კი არის დასაკეთებელი. უკვე თავის თავში მხელად რომ მიუშვი ბოროტი და ბოროტი უკვე ჩასახდა და ბოროტი უკვე მომუშავებს. ისინი ხედავენ ამ ადამიანების ბაგებით. წაიგეთ წინა ცხოვრება, ამიტომ ეს ჩვენი უცოდინარობის შედეგია, უეკლესიო ცხოვრების, ეს ჩვენი ათეიზმის შედეგი ჩემო ხალხო. და სწორედ მამები გვეუბნებიან და გვასწავლიან, რომ ბოლო ჟამს ძალიან ბევრი ეშმაკები თვითონ ადამიანთა სახეებსაც მიიღებენ და მოვლიან დედამიწაზე, რაც შეიძლება ბევრი ადამიანები რო წაწყვიტო. ასეცაა, რომ დღეს რო ნახოთ ზოგიერთი დიდი, რომელსაც დღეს ძალიან დიდი დემოკრატიულ ქვეყნებს ვიძახით. და ნახეთ მათი დიდი ეშალონები და რასაც უცოპლანეტელებთან ურთიერთობა აქვს და ესე მათი მითითებით სარგებლობთ. უცოპლანეტელები ეკლესიის სწავლებას ეშმაკებიან. და ჩვენ პოლიტიკურ დონეზე დავიყვანოთ თონკი ხოდობის გათამაშებს. ესაა ჩვენი საზრება. რომ ჩვენ ადამიანები არარეალურ მდგომარეობაში დავყავართ პოლიტიკურ მოსაზრებას, წუთისუფლს. და ქრისტიანობა ადამიანს თავის პირველ მეში სვამს და რეალურ მდგომარეობიდან და რეალურ აზროვნებიდან საზრდოს. მას აქვს ქრისტიანს აქვს წარსულიც, აწმყო და მეურვეც. და მათ არ წარსულის ხედვა აქვს. და მომავლის იმედი გააჩნიათ. ხოლო აწმყოში არიან და ხოლო რაც თვითონ იმ მომენტში თვითონაც ესიამუნებათ. იმას აკეთებენ არა და სინამდვილეში შემონახოთ, არა არის ნარკოტიკი შემონახოთ. ესაა კაცთა დასადებილები. თავიდან უთუნ აჩვენ, აჩვენ და მე თვითონაც უნდა ვერს რომ მოშორდეს, მაგრამ ვეღარ გამოდიან. აი როგორც მემთვალე კაცი რო არ მოწოს, მაგრამ მიხელა ნოგა რო ეს ლოკა ისევე თუნდა რო თვითონაც იმით მოშორდა ეშმაკი ამით იმონებს. ანუ წეთა ბრუნვაში სვამს, ამ ბოროტ ძალების წეთა ბრუნვაში. მაგრამ როცა მე რა გარდაიცვალა, ვიღარ არის შემოხატ ეს. ეს არის სწორედ ის პროცესი რო შეეუბნები არ დინდა ნუჩადიხარ შეთვისაა სული შეხედავდი ზოგიერთებს ანგელოზივით ბიჭები ანგელოზივით მოგონები ზიკურად მაგრამ რა დინდა ორ სიტყვას ვეღარ ამბობდი რა სამო თვითონ აღარ იცოდი ანუ დეგრადაციას ამ გადაცემას მოვისმინე ახლა მაინც შინაგანიც ახლა გვარმოვცეს რომ გასულელები თემადები ზოგიერთი პრესის წარმოადგენენ ასაკეთებენ ვისებს ახურები შესაძლოა იმას ნარკოტიკი არ გავაკეთებე მაგრამ უნარკეთოკეთ ისე დადებილებულია ზოგიერთი საზოგადოება რომ რაღაც ანგარების გამო ასაკეთებენ ვერ გაიგო. გამოდის ერთ-ერთი კაცი, ავადა იოსელიანიყო და აკეთ შემეულო ჩემი თავი რომ ნერ ვაშკაც კაცებს. ბორტიფანის რო უკავ ჩვენ და თუნდაც დანარჩენი მიჭერგენი რა ვია. რა ვიცი, ვასაძე გინდა თუ რომელი გინდა ვაშკაცი მიჭერი და შემეულო ჩემი აი მართლა აი ხუთი სულა ხოცამდე ერთის ადამიანები ისნიერები. და მათანიყო საუბარი რა შემო გადაცემაზეო და ჩვენ საუბარი მეძო. იო ნარკომანი და ასეთი ძალები აი რომელიც აი LGBT-ს აღმოდგენენ. თავრობაში ინგლისში არ უნდა იყოს ესე ასეთი ბიჭი გააგეცინება. ესე რას ნიშნავს შენ რანაირ მდგომარეობა? თუ ადამიანს აძლევ ნებას და ოღონ თავრობაში არა იმიტომ რომ იცი რომ ამერია და დადებილი ანუ დადებილდება შენი შვილი ხორცი დადებილდება
შენი დადაძმა დებილდება, შენი დედადმა მასუკა დებილდება, გვერდს. ხო? იო, არა როგორ საერთოდ გვემაშოშა ღორს, ხო ეს კაიმაში რა ქვია, საღორეში. ასე მომარიობამდე ეუბნებიან ამას, ასე უნდა გაგხადოთ. თესენი შენ ეუბნები არ გინდა, ჩეში ხედავ რას გიშობინ და შეხარს გერდები. გემინ ანგელს არის, დაგეცინებოდა. იმ ხელად სპიერები არის მოსული. ბიჭო, ნარკომანია და ნარკოტიკები რო ნორმალურ ყოფილიყო, ჩემო ხალხო. წმინდა წელოში არ იქნება, მაგრამ ფთილის მოძულე არიან ისინი. ეს არიან ნეობოლშევიკები. ესენი არიან ტროცკისტები. სტალინისტები კი არ არიან, ტროცკისტები არიან ისინი. ლენინზე ვარესია ტროცკისტები. ხოდა შედალოჩილო, შენ რასაკეთებ? შენ თავს რასაც არ უხადნი, სხვაზე როგორ უნდა გააკეთოს? როგორ უნდა გააკეთო ეს, რომ მე მახსოვს ზუსტად ჩემი სტუდენტობის პერიოდში ზუსტად იმ ბადრის მომოს მეკე რასკე. და მოდი ერთხელ პლანი მოუწიე იმას ერთად. რო წავედი გას რაღაც მე იცინოდი დებილობაზე. რაღაც დებილობაზე უაზრო რაღაც რომ მე იმას ვე ბიჭო. ესა შენი პლანი და რაკაებზე და პარაკებზე. ბადრი ვერ ხები მეთქი. ესე შევდივარ რაღაცა და იცინი, რაზე იცინი, არ იცი. ესა დადებილები რაც ის. ესა კაიფ რა ამას კაიფს უნდა ხიმით კი კაცო შე? მე კიდევ მეთმა დამეცვა, ჩემ მადლობა მე თვაში საწმუნებაში არ ვთავ კიდევ იმდენად. მე მოვედი უფრო მესამე კურსზე და საწმუნებაში. და ურწმუნო კაცი მიმოხვდა, იმიტომ რომ მიყვარდა მადლობა ღმერთს, ჩემი ერთი მიყვარდა და სპორტი მიყვარდა და ასეთ რაღაცა ესეთი. და ოჯახში ესეთ გავიზარდა, შეგულსა ძალიან დიდი რიშობა, ვი კაცო დედაჩემთან სიგარეს გაბედავდი მოწევას. ტრაგედია ისა, კრძალავ სიგარეს, კი ბატონო ძალიან სწორიცა, მაგრამ ლეგალიზაციას უკეთებ კლას. ეს როგორია? პლანი იცოდეთ ჩემო ხალხო. ყველა წამალზე ვარ ეს იმ გაგებაში, რომ ერთხლა დადებილოს, ნელ-ნელა დადებილოს. ტვინის უჯრედებს თიშავს ადამიანისას. რომელ არცეთი არ შეიძლება თქვა, რომელი ესე კაი თუ ის გლახავს. როგორც არ შეიძლება ჩვენ თქვა, დაღლა ოსმალები უკეთესი იყო თუ ირანელები უკეთესი იყო თუ თემურ ლეგის შემოსო უკეთესი იყო თუ ეს აგია რომელი ეს ასეთი რომ ა კომუნისტების ეგრეგეთ. არცეთი არა კარგი შეხო. ამიტომ მეთვაინებო საფას შურშვარ წავიდა ჩვენ სამარე. ქონს მეთვაინებო თევადელ დღეს. მადლით. მეთმა ჩვენი გონება აღამაღოს. და ევანდელ დღეს მადლი. ის ჩვენი დები და ძმები, რომლებიც იმ პროექტურო იმ გეშიდება ყველაზე მეტი როც. იმ გეშიდება მეტი დახმარება, იმიტომ რომ ჯარმო ახლა დავყო ჯგუფებო და მე პოლიტიკოსი არ ვარ. მე პირიქით, ვინც ეკლესიაში, ვინც ვაშკა, ვისაც საქართველოს უყვარს. იმ გეს თავიდა და ბანგესა ჭიდება, მაგრამ ყველაზე მეტი ჭიდება იმ დახმარება და იმიტომ რომ ადამიანი რო ვერ მოძომავს და უკვე ისე მდგომარეობაში არ აცაცაც ხანდახან მოიდება ჩემო ხალხო და დღეს ისინ სემინ ადამიანს ხოლებზე ვარის მდგომარეობაზე ფრთის ეშმაკი და უფრო მეტად არ მეკეცებდებოდეს მეთვაინებოს მეთვა აგულოცებს ჩვენი ქართველები მეთმა მოესმინო ჩვენი პატრიარქის ჩვენი წმინდა სინოდი მე უფრო განსაკუთრებით ჩვენი მოძღვრების მოგვიდა დედაეკლესია ჩვენი სამშობლოს ისტორიის მოესმინო ჩვენი წმინდანების თავდადების რეალობაში გადასული ხარ, თქვენ გასაკეთებს ეშმაკი. ყველაზე ძლიერი ნაგები საზოგადოება მიცნობს, ვიდროსაც გაბრწყინა საქართველო. ეშმაკი, ინგეზი ვარ და შენ ეშმაკს არ და რა გინდა ჯოჯოხით. ჩემო ხალხო, დედამიწის გული გავარვარებული მაგმათინა. ეს რასიშებს იცი? წადი წაიგითხე თქვენ ციმბირში ჭაბურლებს დაბუნებს ნახავთ რომ ჩაივიდნენ მილიონობით ადამიანთა კივილთა და წივილთა ხმაიყო ესა მოკრული სულები რომელიც დამძიმებულია ცუთი სოფლი აი გუწევს ეშმართან ერთად რასაც ჯოჯოხეთი ქვია ჩაბა არავინ არ მიგიზიდა ზეცად ქრისტემ უნდა მიგიზიდო შენ ქრისტესა თუ არ ყიბოდა ეშმა ეშმაკის ქვედრი ტარტაროზია ტარტარა და იმ ტარტაროსთან ერთად ჩაბა რა გინდა გასო რა სიყვა გასო თუ ფთის იყო რა გეშინოდეს მაინც ღმერთის მომრები ვინა აი ზუსტად მე უფეს გადაგებოდებს უცხოები. იო რომელი ძალები გინდა? დეოკლეტიანე რევზო გადაშენდა, მაქს გადაშენდა, კომუნისტები გადაშენდნენ და რომელი ყველა გადაშენდება ეკლესია იყო, იქნება და იარსებებს. ისე კი არ ჟურნალისტებმა რომ გამომიდა და ეგე ეკლესია ში უკვე ამ პროცესებმა ის გამოდის ეს თვითონ ძალიან განათლებული ზოგიერთი ჟურნალისტები.
და აი ამ პროცესმა ეკლესია შეარყია და ეკლესიაში აღარ არის ბევრი ხალხი და გეი. ეკლესია გუში დღეს და ყოველაც ერთნაირია. ეკლესია ეს ჩვენ შეიძლება შევხედოთ, მე თვითონ ქრისტე ეკლესია. ქრისტეს ნომრები არ არსებობს ეს. ესა უგნურება და უწიგნურება მათი. და ჩვენ თუ პატარ-პატარა ევენს გამოვიძებნით, ეს კიდობანი ყალბის დროს, როდესაც ხანეკი წავევა, ხანეკი სამბოთ და უფრო მეტად გამოვიწებით. გასო შაშანი დაგააკეთებ, უფრო კარგი იგი. ახლა უფრო მეტი და უკიდო მეტი აკეთებენ, უფრო მეტად გამოვიწებენ. მადლობა გმეც. მიტომ რომ ეშმაკი ჩარჩოჩი გასასწრო და ჩვენ თუ გონიერები ვიქნებით, ყველა ჩვენ საწინააღმდეგო ბრძოლა ჩვენ სასიკეთეოდ გამოიყენებს მეტი და იმხელაზე მიულიან ესენი. ხათამა ხარა და თავი დასაკლავ თანაც გამოთხრიან. რომ საქართველოში ისეთ გომარებას მოიყვანოთ, პოლიტიკოსების იმედი აღარ ექნებათ. რომლებიც თეთრი ხელთათმანები ძალიან თეატრალურ დეტალებს აკეთებენ. ხან ერთია და ხან მეორე, იმიტომ რომ ამას ერთი არ მოტყუდება. ჩვენ არ დავუთავ სოციალურ პოლიტიკას. ქრისტეს წინ წასვლას არ ემსაუბრებს. ვინმე სკერს ქრისტე ეკლესიაში არ დადებს, ერთში არ არავითარ შეთანხმებას, იმიტომ რომ ერთეპანესებულობა დამთავრდა წმინდა ნინოს დროს და დაასრულა მის ეპოქა. ეს აღარ იარსებებს. და ვინც ქრისტეში იქნება, ღმერთი მის პიროვნებას წამოწევს წინ. არა როგორც კერპი, არამედ როგორც გემერი და ღვთისშვილი. და არ გინდა ეს გააკეთო, კაცო? დაგინდა და მოსაცო. აი ეს რა თქმა უნდა, ამბობთ ვერა. მეცალებ მის დამზარდა სამგარბაზე. ვერ ვთები რაცა, მე თვითონ შევდოთ. თუგდიჩი ძალიან მართვადიდებული როგორა, აკაცო, დაბერეთ ეკლესიაში ამ დაიცოთ, რაც მაგას სასექტანტურია ზონდება. სუბდიჩი განსაკუთრებით არის ძალიან მეორე ბატონები არის სექტა ასეთი. სამ სექტანტების გავლენა იქ. ეს სექტანტების გავლენა. აი, მეც მაგავწოთ, მეც მაგავწოთ.